Ujani, Srayanashi, 84 წლის მამაკაცი დაიწვა უბედური შემთხვევა სოფალ ბაზისუბანში მოხდა. გიორგი ბაბღომაშვილი სახლს ცეცხლი გამთენიისას გაუჩნდა. ინციდენტის დროს მოხუცი მარტო იყო. Სახანძრო ბრიგადებმა ხანდაზმულის გადარჩენა ვერ მოახერხეს. Ხანძრის შედეგად მთლიანად განადგურდა ის ოთახი, სადაც ბაბღომაშვილი იმყოფებოდა. Წინასწარი ვერსიით ცეცხლი შეშის ღუმელიდან გადმოვარდნილი ნაპერწკლის შედეგად გაჩნდა. Გამოძიებას გურჯაანის პოლიცია აწარმოებს. Кравотан меликация его, шавангрия сахли, паджереви, кареви, да. Раз уходим, то более руга моя изменит, да, если сахли шавакревит, каци печдира сагрия куда они. На самом деле, когда вода печтан, печься и села кашеша, на царе деда карьера, мы печи, печи сидит и эгдон, так сада, печуается.